ნიკო კვარაცხელიას დედა აცხადებს, რომ პროკურატურის გამოძიებით დადასტურდა ის, რასაც დიდი ხანია ამბობს. იზა ომაძე მიმართავს ბესარიონ ჟვანიას ოჯახს. კომენტარი გააკეთა ჟვანიას დედამაც, ნინო ქადაგიძე ჟვანია აცხადებს, რომ მისი შვილისთვის ცნობილი არ იყო, რომ ძმები კაკულიები ნიკო კვარაცხელიას მკვლელობას გეგმავდნენ. მე ნამდვილად ვიცი, რომ მუსამ არაფერი არ იცოდა და ურთიერთობა ქონდა კაკულიებთან. ბავშვობის მეგობრები არიან და არ დაგვიმალავს ჩვენ ეს და ჩვენებებშიაც ეს მიცემული აქვს ეს ინფორმაცია და ერთი უბედურება არის, რაც კვარაცხელიებს დაემართათ, ეხლა მეორე უბედურება ეს არის, რომ უდანაშაულო ადამიანს ესეთ ბრალს წაუყენებთ და სრულიად შემთხვევით ქალბატონი ნინო იყო ნიკო კვარაცხელიას საფლავთან და მან მითხრა, რომ აუცილებლად თუ მისი შვილი არის ამ საქმის თანამონაწილე, საკუთარი ხელით მიუყვანს პროკურატურას და ველოდები ქალბატონ ნინოს მოქმედებას. რასაც ვამბობდი, მადლობას ვუხდი ღმერთს, რომ ზუსტად ისე ყოფილა ყველაფერი, ესენი ყოფილან დამნაშავეები და საჭირო იყო მათი დროულად პასუხისგებაში მიცემა, რადგან ძალიან მალე ველოდები, რომ ისინი ალაპარაკდებიან. ნიკო კვარაცხელია იყო იმ მასშტაბის ფიგურა, მე დედა მის შესახებ ვერაფრით და მისი საქმის შესახებ ვერ გავმართავდი ჭორაობას. მე ველოდებოდი სამართლებრივად განმტკიცებულ მასალას, თუმცა ჩემთვის წარმოუდგენელია, დაუჯერებელი იყო ეს ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ მოტივი დაუჯერებელი იყო. მე არ ვიცი რა დაპირისპირებაზეა საუბარი. ეს იყო შეკვეთილი მკვლელობა, შეკვეთილი მოტივით.